ძველი იაპონიაში მეომარ სამურაი ერქვა, რაც ნიშნავს ადამიანს, რომელიც ემსახურება. როცა სამურაი ბატონს კარგავდა, ის რონინი ხდებოდა. ზოგიერთი რონინი ხეტიალს იწყებდა მან დასახმარებლად, ვისაც ესჭირდებოდა. ზოგიერთი კი კანონგარეშე ხდებოდა, ზოგიერთი კი ორივე გზას ირჩევდა. გმადლობთ. რომელი სართული გინდა? რომელი ჩვენ გინდა, ნაბიჯობა? ზევით გრინგო ყველას კლავს. რა თქვი? ყველას ხოცავს მეთქი მაღლა. მას რაიმე დაუშავე, ან უბრალოდ შეეხე მაინც. წარედ გასყვებინებ, გასაგებია? არ შევხები ვარ, ჰოლმს. გეფიცები არავინ შეხებია. ელი, შემომხედე. ბიძია კოლტონი ვარ, გახსოვარ? სახლში უნდა წაგიყვანო საყვარელო. ხომ არ დაშავდი? არა, კარგად ვარ. დარწმუნებული ხარ? კი. არავინ შეხებია? არა, ხთოვ, წავიდე დაკიდე. ხომ გითხარი, არავინ შეხებია მეთქი? ამიტომაც გამოძროვი მარტივად, ახლავე დაუბრუნდები. ახლა უსაფრთხოდ ვარ. ცოტა ხნით თვალები უნდა დახუჭო, კარგი? გარეთ ესეთი რაღაცებია, რაც არ უნდა ნახო. წავედით. წავედით.
Thank you. ის ხალხი. რატომ გამიდაცეს? ეს მამა შენს უნდა გითხო. მამინა ძალს. ხო, მამინა ძალს. Garas შენი ძმისთვის შურს იძიებ. გეუბნებით ეს გიჟი არსაიდან გამოჩნდა? არსაიდან არაფერი არ ჩნდება. ვიცი რომ სხვა კარტელი არისო. ისინი გრინგოს არასოდეს ქირაობენ. გოგონა ვინ იყო? ჩვენი შუამავალი რომ არის ნოგალესში, იმის ქალიშვილია. ვოლტ რეინოლდსი. კი, ბოლო შეთანხმებისას ვოლტის ფერმაში ჩვენი ტვირთი დაიკარგა. ვიქტორს ეგონა, რომ ვოლტი გპარავდა. ხოდა ჩვენს გოგონაძე მოვიყვანეთ, რათა ტვირთი დაგვებრუნებინა. მერე? იმუშავა. იფიცებოდა, რომ ტვირთი უბრალოდ სხვა ადგილას დადო. შენმა ძმისშვილმა იცოდა, რომ ეს ისულელე იყო და უნდოდა, რომ გოგონა დაეტოვებინა, მაგრამ დიდხანს გაწელა ეს ამბავი. მე მგონი, გოგონა მოეწონა. ჩემს ძმას ის ქალი ეყოლებოდა, რომელსაც მოისურვებდა. რატო უნდა გაეწელა ეს ამბავი ვიღაც პატარა თეთრი გოგონას გამო? მითხარი, მე უბრალოდ გეუბნებით, რა მოხდა. მას იცავდა, არ უნდოდა მისი დაბრუნება. მოდი გამოვიცნობ. იმ ოთახის გასაღებს, რომელშიც გოგონა იყო დამწყდეული, იგივე საკიდი ჰქონდა, რომელზეც ფლეშ მეხსიერება იყო, არა? ასეა? მითხარი. En la cadena con el disco. არ ვიცი. არ ვიცი? რატომ არ ვიცი? გრინგო ის უნდა დაგვეჭირა. Gringo ara. Pinche gringo, eh. Y la para qué? Gavikeci. Está Gargi. Ara ushos. ნამდვილი ჯარისკაცი არასოდეს გაიქცევა, როდესაც მისი მეგობრები და ოჯახი განსასტალში არიან. ჰეილი! დედა! მართოჩემ. კარგად ხარ ძვირფასო. ისევ ღალავდი შენზე. რამე დაგიშავეს? კარგად ვარ, დედა. მადლობა. სხვას ვერავის ვთხოვდი დახმარებას. ეს შენს გამო არ გამეკეთებიოდა არ შენი ნაბიჯო არ გამისათვის. ეს მისთვის გავაკეთე. მაგრამ ხომ გააკეთე. მადლობა. ვინც ეს ჩაიდინა, მეგობრები ეყოლება, დაბრუნდებიან, აჯობებს ჩაბარგდეთ. ცუდ ხალხს იჭერ, მამა. ცდილობ. ვიცი, რომ ყველაფერს ეცდები. ბესთან უნდა წავიდე. ამაღამ თამაშზე გნახავ, კარგი? მიყვარხარ. მეც მიყვარხარ, მამა. მეგონა ვიქტორის საქმის მიხედვა მარტო მე მიწევდა. ვიქტორი მკვდარია. ძალიან ვწუხარ, სენიორ გარსია. ის როლეს თამაშობდა და ტყვიამ გაიმარჯვა. The bullet won. Regardless. Volt Reynolds.
სტუმრები ეყოლება, უნდა დაველაპარაკო. ყველანი პატივს გცემთ, მაგრამ ასე ვეღარ გავაგრძელებთ. ჯერ კიდევ ჩვენ გეხდით, ხომ ასეა? დიახ. ხოდა პატივის ზემა მოგიწევს. სანტა კლაუსი არ ვარ და საჩუქრებს ტყუილად არ ვარეგები წირა. გისმენ, ვოლტთან უნდა წავიდე და მისი სტუმარი თუ ისე ვიქარის, უნდა დააკავო ვოლტთან და მის ქალიშვილთან ერთად. მეც მალე ჩამოვალ და თვითონ მივხედავ. ეს სტუმარი ვიღაა? სურეც გამოგეგზავნე. ეს კოლტ მაგრიდია, ვოლტის ცოლისძმა. ამ კაცს იცნობ? კი, ვიცნობ, ჯარისკაცი იყო, მაგრამ დიდი ხანი აღარ ჩანს, გაიქცა. ამ გრინგომ ხალხი დამეხოცა და ჩემი ძმისშვილიც მოკლა სამართლიანობას. ჩემებურად აღვადგენ. მიძია გოლტონ. ხო. მე ჩვენთვის სუფთა ზედა მაქვს. მადლობა. იცი, კარგად არ მახსოვ ხარ. საზღვარგარეთ ვიყავი. მახსოვს ერთხელ სანადირო წავედით. ეგ გახსოვს? კი, ირემი მოვკალით. ეს მამა შენი სიკვდილამდე იყო. ძალიან ადრე იყო. სანამ ვოლტი გამოჩნდებოდა. ესეც ასე, დიდი არჩევანი არ გვაქვს. არჩევანი ყოველთვის არსებობს. ჯანდა ბანჯელა. ხომ გაგაფრთხილე მასთან არ დაგერეკა. იცი ახლა რა გველის? იცი? რაღაც ხომ უნდა მეკნა ვოლტ. როგორც ვიცი, იმალებოდი და უკან დაბრუნებას არ წაპირებდი. თანაც მინდა გადანაშაულებს იმის მერე, რაც ამ ხალხს დამართე. რაზე საუბრობ? ყველაფერს ვაკონტროლებდი. საკუთარ თავსაც ვერ აკონტროლებდი. მანქანას ჩაჯიქით. მივდივართ. შენთან ერთად არ მოდიან. ხო? რამდენი ადამიანი დახოცა მის დასაბრუნებლად? აქ უსაფრთხოდ აღარ არიან. არავინ არ არის უსაფრთხოდ. მომისმენა, ჩემი დადა მისი შვილი აქედან წავლენ და მათ ვეღარას ოდეს ნახავ. გასაგებია? მისმენა, მათ უკვე დაუბრუნა ის, რაც ეგონათ რომ წავარდვე.
Arts ime gonarom shiamchenotnen. Dabubrune. Da gogonasas daabrunebdnen. Magram ar damabrunes. Qualaperi sheni bralia nabijvaro. Angela mismena. Khom gitkhari rom mis dabrunebas vapirebdi. Unda damijero. Ak shens gamo dabrunde. Orives gamo. Akhla ki akedan unda tsavidet. Na pamdis Walt. Mebdivart. Zamodi Hayley. Ეს არ არის ძორი. ეს ხომ ჩვენი სახლია. ამაზე ეკამდე უნდა გეფიქრა, სანამ ამ ნაბიჯვართან გააბამდი რომას. როგორ ბედავ ამის დაბრალებას? Ну, არ იცოდი. ამას ვერ დამაჭერებ, შენს კარგად იცოდი. შეიძლება ყველაფერი და ყოველი დეტალი არა, მაგრამ სულელი არ ხარ. ჩემთან ერთად მას რაღაც საკუთრება ჰქონდა, სადაც ფულის გეთება შეძლებდა. ხო. საზღვარზე ნარკოტიკებს გადაიტანდა, მაგრამ ის რომ არა ამ ადგილს დიდი ხნის წინ დავკარგავდით. ჩვენ ოჯახმა აქაურობა შესირა თავი. შენ კი მას აქ ბატონობის უფლება მიეცი. რა უნდა მექნა? ჯიმი მაკუდა და ჰეილი მამის გარეშე დარჩა. ის კაცი იყო, ღმერთმა აცხონოს, მაგრამ ფალები და ანგარიშები დამიტოვა. მათ ვეღარ ვეხდიდი. შენ სად იყავი? კაცმა არ იცის, რას აკეთებდი. იჯანდაბა. პოლიციასთან შეხვედრას კარგი არაფერი მოყვება. მართალია, და სავარაუდოდ შენთან მოდიან. სწრაფად წადი და იმალე. მიდი, ეს პოლიციაა, გარდალი კი არა. კარგი. თუ არ დაბრუნდი, ელიზა იყვნე და აქედან წადით. კარგი. ყველაფერი კარგადა. ნაბიჯვარი. Вилом шедо бис Анджела. Джаспер. Როგორ მედი საქმეები, ვოლტი აქ არის? რაჯან და ბახტება შერიფო. ვოლტ, სამწუხაროდ უნდა დაგაპატიმროთ. სამწუხაროდ. რა? რისთვის? რასის სულელია? არაფერი დამიშავებია. რა ხდება, კალოვეი? რა არ მოგწონს? ეს ჩემი ბრძანება არ არის. ხელი მომეცი. წავედით. წავალ და აღარ დაუბრუნდები. ოღონდ მათ უთხარი, რომ ვერ მიპოვე. წამოდი. აკრამ ჩამოგიყანა, შერიფო. ჯანდაბა, შერიფო მომისმინე. აქ მოდი. კოლტი სად არის, ანჯელა? წლებია ჩემი ძმა არ მინახავს. დანაშავისთვის ხელის დაფარება დანაშაულია. რა გქონიათ, რა დააშავა კოლტმა? საქმე იმაშია, რომ ვოლტმა ის სონორაში ხალხის დასახოცად დაიქირავა. მე არაფეშუაში არ ვარ. წაათრიეთ აქედან. მისი იდეა იყო. ჩემი ქალიშვილი გაიტაცეს. შერიფო, მათ ეს დაიმსახურეს. რა? მოიტაცეს? მართლა? დიახ. შერიფო,
არ ვიცი აქ რა ჯანდაბა ხდება, მაგრამ თუ მართალს ამბობს, ამ გუგუნას უნდა დავეხმაროთ და გავარკვიოთ რა შეესაბამება. დამშვიდი, მალე გავარკვიოთ. კალოე, შენ შერიფი ახარ. გასაგებად ვერ გითხარი? ჩემს ავტორიტეტს ეჭქვეშ ნუაყენებ. როდის აქეთ გვადარდებს აქ რა ხდება? მას შემდეგ, რაც სანტა კრუში სისხლის ზღვა დაიწყო. თქვენმა ძმამ გეგ პოლიციელები დახოცა. ესე იგი, ისინი იყვნენ საქმეში გარეული. კოლტონი პოლიციელებს არ დახოცავდა და ის თქვენ იცით. უმიზეზოდ არ მოკლავდა. ანჯელა, კოლტის დაპატიმრებაზე ორდერია გაცემული. ეს შენ ციცი. იმის გამო, რომ მას ვიცნობ, ჩემს სამსახურზე უარს ვერ ვიტყვი. კანონს აქ მეწარმოვადგენ. სად არის? ხომ გითხარი, არ მინახავს. ფარდულშია. კოლტი ფარდულშია. იმას უნდა იჭერდეთ, მე კი არა. ჯანდაბა. ნაბიჯვარო. ისმინეთ. ეს ნები ყველაფერი გავარკვიო. წამოგძანდით. წამოდით. წამოდით. აქ დარჩი და თავი ჩაწიეთ. კოლტ, ჯასპერ კალოვეი ვარ. დიდი ხანი არ მინახე ხარ. ვიცი რომ მანდ ხარ. ჩვენ ლაპარაკი გვინდა. გამოდი კოლტ. გამოდი. ხელები თავზე დაიწყე და არ ამინდა შავდება. შენი ჩათვლით. კოლტ, ეს ბოლო გაფრთხილებაა, მეგობრულად მოგმართავ. კარგი. ვაიტ ლოგან. შედი და გამოატრიეთ. მისმა დამ სიმართლე გვითხრა. ჩვენს მოკვლას არ შეესდება. ანჯელას პირველი ქმარი შერიფი იყო. ის და კოლტი მეგობრობდნენ. კოლტი პოლიციელებს არ ხოცავს. თურმე ეს არ დაუშავებენ. აქ მისთვის ვარ შერიფო. თქვენს მოკლავთ? ვაიდ გააკეთე შენი საქმე. კარგი. არაფერი დაუშავოთ, მან გადამარჩინა. შენ უნდა გეშინათეს. მე ონო მხრიდან შევალ. დავედით. კოლდ, ნუ მაიძულებ გესრალო. დედა. დედა. არა, არესროლოდ. ცოცხალი მომიყვანეთ. წადით. ზაბად.
დამეწევით. ვინ ჯანდაბა? ძინი ხორე. თქვენ რას იზამდით ვინმე თქვენი შვილი რომ გაედაცა ჯასპერ? პოლიციაში დავრეკავდი. ტელეფონი აიღეთ. იქნება ახლა მაინც შევთანხმდეთ გალოვე. ტექნიკურად ორივენი ერთ მხარეს ვართ. გარიგება უკვე დავდებოლთ. კარგი რა გალოვე. მე ხომ კოლტი გაპოვნინეთ. გამიშვით. გარიგებებს ყველანი ვდებთ. იქნებ სენიორ გარსიას გადასცეთ, რომ იმ კაცის დაჭერას ვცდილობდი, ვინც მას ხალხი დაუხოცა. ეს მაინც გამიკეთეთ. გთხოვთ. მოკეთე, ვოლდ. ბიჭებო, კიდევ ვერ დაიჭერეთ. ვცდილობთ გალოვეი თითქმის დავიჭერეთ. სინამდვილეში რა ხდება, ჯასპერ? ზოგჯერ ასე ხდება ხოლმე. ყველამ ჩვენი როლი უნდა შევასრულოთ, მოგწონს ის თუ არა. ჯანდაბა. ბორბლებში ვესწრე და მე რაღაც ელოდები. ჯანდაბა, ბორბლებს ესროლე, პანჯერებს კი არა. სად ჯანდაბაში წავიდა? და ვოლც თუმარი. მასთან მაგრედი მიდიოდა, ჩემი წარმომადგენლები მიყვებიან. შერიფო, ამ კაცმა რამოდენიმე საუკეთესო ჯარისკაცი მომიკლა. თქვენი ბიჭები მას ვერ დაიჭერენ. რეინა, კრუზი წაიყვანე და გრინგოს დაედევნეთ. სენიორ გარსია, სერ ბოდიის გიხდით, მე არაფერ შუაში არ ვარ. ეს ჩემმა ცოლმა გააკეთა, დიდი გაუგებრობა. გაუგებრობა. ბოდიში მიღებულია რეინოლდს. თუ მეტყვი რა ეკეთა ჩემს ძმის შვილს, ვიქტორს კისერზე.
რა? Шене кецади. Не кецавал. Get out. Гад модит. No llores. Ну терет. Ну терет. Кто утра? Ай, qué presión. Ძალიან საყვარელი გოგონა. I can see one. ახლა მესმის რამ გააგიჟა ჩემი ძმისშვილი. არ შეეხო. გთხოვთ, თავი დაგვანებეთ. არა, არა, გაჩერდი. მოდი ვილაპარაკოთ. მომისმინე. წუხარ, რომ ჩემმა ძმისშვილმა მოგიტაცათ, ძალიან წუხარ. რომ წარნოდა ამის უფლებას არ მივცემდი. პასუხის მგებლობა ვიქტორს დაეკისრა. ყოველთვის ჭკვიანი იყო, ვენდობოდი. ვუთხარი, რომ ყელცება მიეტარებინა. იცი, რაზე ვლაპარაკობ. იცი, რაზე ვლაპარაკობ. ფლეშ მეხსიერებაზე. ესე იგი ნახეთ არა? რაღაც სხვანაირი იყო. იცი სად არის? ყველაფერი კარგადაა. არა. Tu alguien tiene el Tu aguin me saxes flash mexireba es makridia Ponlas en la casa Saxi sheiqonet Y está el gringo Es is gringo არ გაინძრე. ოდესმე ვინმესთვის გისრია? იარაღი დააგდე. დააგდე იარაღი. Виповед. Ту мас აქვს, იცი რაც უნდა გააკეთო. Ту არა და? Მოკალე. Სიამოვნებით. შენი მეგობარია. მეგობრები არ მყავს. Hey,
Gringo. ჩვენ მხოლოდ ჩიპის აღება გვინდა. რაზე ამბობს? ეს რა არის? არ ვიცი. ისინი ზევით არიან, უნდა წავიდეთ. აი ცადე. ჩემს პარტნიორს აუღო. მოკვდა. თუ აქ დარჩები, შენც მოკვდები. შენ ჩემი ძმა მოკალე. კი. და შენს მოკლასაც ვაპირებ, ნაბიჯვარო. Cruz. Cruz. Чем их маги смис? Верт, чем сэрмул мадгенлевс укавширдеби. Лобо. Шен да агиларма, эрт-эрти джипи заихвана да цадит Крузи еповет. Цадит. Гасагебия. თქვენ თქვით, რომ კოლს იცნობთ. ასეა? კი, ერთხელ გადამარჩინა. დიდი ხნის წინ ჩემი მანქანა აუზში იძირებოდა. მან კი დამინახა და გადამარჩინა. მანქანა აუზში იმიტომ ჩავარდა, რომ თვალი იყავით. მაგრამ თქვენ თქვით, რომ ეძებენო. რისთვის? კარგი ჯარისკაცი იყო, მაგრამ ფეთქება ძარბაზანს გავდა. ერახში გაგიჟდა და მისი მეთაური საავადმყოფოში მოათავსა. მის დაჭერას აპირებდნენ და მას შემდეგ გარბის. მას შემდეგ. ჩემი ძმა არ დაემორჩილა ბრძანებას, რომელიც მის ღირსებას შეურაცხყოფდა. ამაზე არ იცოდით არა? მან ყველაფერი შესწირა, მაგრამ ზურგი აქციეს.
ახლა დაქირავებული დამნაშავეა. ძიარცვა გადაცება. ზოგჯერ ხალხის ხოცვაშიც კი იღებს ფულს. მოკრძალებულად ცხოვრობს და არ საჩანს. მის კვალზე გასვლა შეუძლებელია. არავითარი საკუთრება არ გააჩნია. არაფერი რასაც დატოვებს. ჩემი ძმა ჩვენს დასახსნელად დაბრუნდება და ყველას დაგხოცავთ. ხედავიმ გრინგოს. Мукали. ის გოგონები სახლში რომ იყვნენ, ცოცხლები არიან? რა არის იმ ფლეშ მეხსიერებაზე? ყველაფერი. სახლები, საბანკო ანგარიშები, მისამართები. ინფორმაცია მხოლოდ იმ ჩიპზეა. გარსიას მხოლოდ ასე შეუძლია მათი პოვნა. მხოლოდ ასე. Wait, Logan, guess me. Wait, Logan, guess me. Wait, Logan, guess me, Chemi. ჩემი ხალხისგან არაფერი ისმის. ალბათ სადმე დახოცილები წვანან. ჯარისკაცები იხოცებიან, შერიფო. ისინი ჯარისკაცები კი არა, პოლიციელები არიან. ისინი აქ თქვენ მოიყვანეთ, აბა რას ელოდით? არჩევანი არ მქონდა. მაგრამ მიცოდი, რაც შეიძლება რომ მომხდარიყო. იცით რა, აღარ მინდა ამ საქმეში მონაწილეობა. ყველაფერი გავაკეთე, რაც შემეძლო. ის გოგოებიც აქ ყავთ. თქვენი ჯარისკაცები ყველაფერს მიხედავენ. დღევანდელი ხელფასი მიიღეთ, არა? დიახ. მეტი აღარ მინდა. შენი შვილი როგორ არის? ჩემნა ერთად ასე მარტივად ვერ დააღწევთავ, შერიფო. ასე რომ შენი საქმე ბოლომდე მიიყვანე. უნდა გადაწყვიტო, თუ როგორ გაუმკლავდები ყველაფერს, ისე როგორც ყოველთვის აკეთებდი.
Jefe. Jefe. Adeke. Tráela ella también. ¿Y si se mueve, Juanet? Gringo. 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 Vici rom mantxar. Tu ar gamoqval, orives moqlav. Mains moqklavs. Mokete. Ეს შენი ბოლო შანსია. თუ არ გამოხვალ, გოგონას მოკლავ. როგორც შენ მოკალი ჩემი ძმისშვილი. არა. კარგი. გოლდ. Chipi ginda ara? Shen gaqs? Maybe. Sheizleba. Mantengan su posición. Pozitsia sheinarchunet, ar vitsi es Gringo rasapireps. Where is it? Sadaris. They go first. Jerry sinigaoshe. If you don't have it. Tu shen gaqs? Shebezlia akve mokla daavigot. იმ მდგომარეობაში არ ხარ, რომ მოლაპარაკებებს ითხოვდე. თუ მოგსკი, ჯერ უნდა დარწმუნდეთ. ორტის. ორტის. უკან დაიხიეთ. მადლობა რომ დაბრუნდე. ჯერ უნდა გადამეხდი მოწყობას. მათ ვოლტი მოკლეს. მათ რომ არ მოეკლათ, მე მოვკლავდი. Ramos, Pablo, ukni da shemouaret. ¿Por qué no quemamos la casa? Da iknem kliana da gvezavi sakhle. Ver gavris kabamchipi da itsas. Thank you.
Энджи, окни дан моди, анзе витадит. Срабат. За моди. Сунда даворегот. Ис полиция мхомицис. Штатис полиция даворегот. Вер даврегот. Колдзе ордерия гацемули. Колди ам шатлуваши цуди типи ара. Дхэс ара. Сахлши шеведит. Сола шецгидет. Чуэни бича би ардачрат. Сра эрти эрти рахдеба. Дахмара бабчир деба. Сазрапут полиция гамок занет. Штилат энлисис кзазет. Эртмати самот стахути. Тхов дарчат хазе. Ара мой цадет. Мапати, я тхэс вершев дзели мосла. Вици, мама, раушевс. Убралот. Вици, ром мушаук да амаси мито макете пром гихварвар. Ге. Тамаш мару гурчай яра. Каргат. Кому вейгаспис? Тавидан багевдит маграм. Бестон гад моги реков карги? Карги, мама, каргат. Мигвархар. Нахом дешило. Мандрага к Челси. Сухар шерифом, байц талоган сурекавди, маграм вердаву кавширти. Давали базы кавакзавны, албут миуцу думали биарьян. Карги, магрит дискан зарыша могу уйда, гаанц хадарум дахмаре башчерта бода. Киде вратка. Суара перешаши не були чанда. Завала, калсис роле. Ке, хомици рац хдеба. Албат болти датро, ес ада ес. Шерипо, стролис маме смис. Оджахури утанхмови смас аркавс. Мантко штатис полицииз гамо захеба миндао. Раво тхра. Раво басухо. Шерипо. Гесми чеми. Утхари, ром ме мива. Мис Рейнолдс, там шуит, ты тахмара бакзашия. Модиан. Карги, карги. Шерифа, хази агарариан. Деда! Ах!
Ramos. Ramos. Pablo. Pablo. Ramos. Pablo. Ges mitma. Tomen la casa. Sakhshi shedit. Молодые. Тави чатит. Кибе бит махладиен. Твой бегаус? Ара. Дочери лихар? Каргадвар. Мабатия, чем и пралия. Мисту из карги миндода. Маграм болос бала. Ара. Ара. Дрис Мадгарда, ара вин мокуда бахом гэсмис. Hey, Gringo! I just wanted to... Chip him, Jirdeba. Fuck you! Zadi, Sheni. What the hell? Rajandaba, I'm Chip Ziaserom, Jirdeba. Chanat Zerebi, Sebanku, Angari, Shebi. Arvitsi, Narko, Mawachiri, Sakmebi. Sakhurov, Ziadit. Zabat. Shen Rasiza. Chem Zeno Gilov. Adwilat Gaun Klaudebi. Statis Policia, Shidavrega, Uga Modian. Uga Guyania. Садит, можешь ли так и дам? Сейчас работ. Зади. Зади, Энджи. Сработ. Черсе сролет. Thank you.
Zadi, zadi. Muévanse. Gainzerit. Дарцмундит, რომ მათ არ გაუშვებთ. Чандаба. Волтма тква, რომ წინა კვირას შეაკეთა. Მიდი. Хели гауше. Иерахи даагдит. Аут. Гарат гамодит, гамодит. ერთ-ერთი თქვენგანი მჭირდება.
ჩემი შვილი არ უნდა გიხსენებინან. ჩიპი სად არის? Gold sucks. ბორკლები დაიდეთ. მიდით. თვითონ აირჩია. იქნებ რამე მოუხერხო.
Штатის პოლიცია. Карг дрос მოვიდნენ. Полициястан карги араფერი მელის. Арц მათ უნდა ელაპარაკონ. Hey Colt. Colt. Don't be such a ახარ გაგვიუცხოვდე. Тавс მიხედეთ. ფილმს ახმოვანებდნენ მსახიობები. თეო ნახვედელიძე და იურა ჭიტაშვილი. გახმოვანებულია აჯარა ნეთკომის მიერ. You ever know, and everybody that you ever seen, they got to fall, sing, everybody got to fall down, sometime everybody got to fall, everybody got to fall down, sometime, great God, everybody got to fall, gravity is a mighty thing. You try to get up, it brings you down again. Say what goes around must come around, and what goes up, you know it's gotta calm down. Sing, everybody got to fall down sometime, everybody got to fall. Everybody that you ever know, and everybody that you ever seen, they got to fall, got to fall, got to fall, got to fall. Everybody that you ever know, and everybody that you ever seen.